როგორ უნდა გადაიჭრას მიუსაფარი ძაღლების პრობლემა, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამწვავდა რეგიონებში. მოქალაქეები ამბობენ, რომ გახშირდა ადამიანის დაკბენის ფაქტები და მათ განსაკუთრებით ღამის საათებში ქუჩაში გადაადგილების ეშინიათ. მიუსაფარი ძაღლის მიერ ადამიანის დაკბენის შემთხვევაში ცხოველი მართვის ინტერმუნიციპალურ სააგენტოში გადაყავთ. აგრესიული ძაღლის კი სააგენტოში მხოლოდ 10 დღის განმავლობაში შეიძლება გაჩერდეს. სტერილიზაციისა და ცოფზე აცრის შემდეგ მას ისევ ქუჩაში უშვებენ. ქვეყნის მასშტაბით ასეთი მხოლოდ 3 სააგენტოა. ეობაში და ქართლის რეგიონში მიუსაფარი ცხოველების პოპულაციის მართვის კუთხით. როგორ ხედავენ პრობლემის მოგვარებას ცხოველთა დამცველები თუ მოქალაქეები და როგორ არეგულირებს კანონი ქუჩაში დატოვებული ცხოველების მოვლა პატრონობას? ამას გორის მუნიციპალიტეტის მაგალითზე ნინო ფისაძე და მიხეილ ჯანეზაშვილი მოგვიყვებიან. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ცხოველთა სააგენტოში გეტყვით, რომ ქუჩიდან 3500-მდე ცხოველი შეიყვანეს. ეს არის ესე იგი წყვეტილი სიგნალი გადის. მაღალი სიხშირის ბგერებს გამოსებს, რომელსაც ადამიანი ვერ აღიქვამს. და ძაღლები და კატები ვერ იტანენ და გარბიან. გარბიან, აი ხარო ეგ სადაც დანახავდი, გაიქცეო და მაშინვე. ესა ემწუჩი ჩემ მეგობრებს, შემახლობლებს, იმიტომ რომ დავდივარ დედით. ყველასთვის თითქმის უყოლა ღამე მიტოვებს. ასეთი მოწყობილობა უცხო არ არის მათთვის, ვინც გორის ქუჩებში დილითან ღამით ფეხით გადაადგილდება. მიუსაფარი ძაღლებისგან თავს ყველა სხვადასხვანაირად იცავს. ქუჩაში გაგდებული და გამრავლებული ძაღლების რაოდენობა უკვე ძალიან ბევრია. ხშირად ნახავთ ხროვად მოსიარულე ძაღლებს. ამის გამო ადამიანებს თავისუფლად გადაადგილების ეშინიათ. ხშირია დაკბენის ფაქტებიც. მე მქონდა ასეთი შემთხვევა, რომ სიძემ გამოიძახა ბეტონის ჩასასხმელი, ეს წეროს ეძახია. ჩამოვიდა ქარელიდან და ზედ იჯდა ძაღლი. ძღოს ვთქარი, ეს არ არის მეტი, ქარელშიო დაბისას გაუმატანეს. ესე იგი, ქალაქში მოყავთ ძაღლები რაიონებიდან, მანქანებიდან ჩამოყავთ და უშვებენ აქ. ძველაფთი ექს ეძახია, იქ რო გაივლი ერთი ხუთი ძაღლია და აუცილებლად უნდა აგიწოდეთ, თუ აი გაივლით ნახავთ, აუცილებლად იწვევი. არის ადგილები, ეროვნებით საშიშია. ნუ არა. გორში გასწავლე. საშიშია საერთოდ. ეხლა რომ მედიხარ, ძაღლი არის და უცებ. მოდის და მედიხარ და ყეფავს, ქეშენია უკვე. ზოგიერთი ფიქრობს, ალბათ სულელები არიანო, მაგრამ ძაღლების მოსაგერიებლად მიაქვს. ხან საჭმელი ხო? ხო საჭმელი, რომ გადაუხვიდეთ და აღარ გიკვეს. გადაკრასო ძაღლს უპატრონო ძაღლები არიან. ასეთი მდგომარეობა. ცხოველთა უფლებების დამცველები ქუჩაში მიუსაფარი ძაღლების არსებობას სხვადასხვა მიზეზით ხსნიან. ირიბად თუ პირდაპირ კი პასუხისმგებლობას საზოგადოებას აკისრებენ. ეს ცხოველთა უფლებების დამცველი თამუნა გოგოლაძე ამას 20-ზე მეტი მიუსაფარი ძაღლი ხავს შეფარებული. მიიჩნევს, რომ ყველამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მიუსაფარი ძაღლების პატრონობაზე. მათ მიმართ კი, ვინც ქუჩაში ცხოველს დატოვებს, კანონი უნდა გამკაცრდეს. არის კი შემთხვევები, მე არ ვამბობ, რომ არ შეიძლება ძაღლმა ვინმეს უკვნოს, როგორ არ შეიძლება, კი ბატონო, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, უნდა იყოს ვაქცინირებული, მე რომ ავიღე ამ ძაღლზე პასუხისმგებლობა და მივიკედლე თუ ვინმეს უკვნოს, ამაზე მე უნდა ვაგო პასუხი. უნდა გამკაცრდეს კანონი, რომ არ გამოაგდონ ძაღლები. უნდა მოხდეს მათი, ესე ვთქვათ, აღრიცხვაზე დააყენება. აი მე მაგალითად ეხლა რომ ყავს ამდენი ძაღლი, კი ბატონო, დავაყენებ აღრიცხვაზე. თუ სადმე გადაგდებული ტრასაზე ქუჩაში სადმე დაინახე, კი ბატონო, დამაჯარიმე. რაც გინდა ის იყოს. უნდა აიღრიცხოს ძაღლები, უნდა გასტერილდეს, რომ იმიტომ რომ მე მყავს 3 ტომარაში ჩატენილი ძაღლი ჩავშების მაგისტრალიდან წამოყვანილი. ხა ძაღლი ტომარაში თავისი ჩაჭდება. ხო ეს გააკეთა ადამიანმა. ეს რომ არ აგაქვს პასუხისმგებლობა, შენ შესაკუთარ ძაღლზე აღარ გეუბნები, რომ გარშემო და კორპუსთან რა იმას მიხედე. ადამიანების მხრიდან მიუსაფარ ძაღლებზე ზრუნვა უმეტესად მხოლოდ მათი გამოკვებით შემოიფარგლება. გორის ქუჩებში თითქმის ყველა მაღაზიასთან, საკვებ ობიექტთან თუ საცხოვრებელ კორპუსთან ნახავთ ძაღლებს, რომლებიც ასე მიიკედლეს. თუმცა ზოგიერთი ფიქრობს, სწორედ ასე ერთ ადგილზე თავმოყრილი ძაღლები ხშირად უფრო აგრესიულები არიან. ცხოველთა უფლებების დამცველებს კი მიაჩნიათ, რომ მოსაზრება, რომ ქუჩის ცხოველი ადამიანისთვის საფრთხეს წარმოადგენს, მეტწილად მცდარია. ტროტუარზე, სადაც მოქალაქეები მუდმივად მოძრაობენ, ერთ-ერთი ბავშვი შედარებით ჩამორჩა დანარჩენებს და სწორედ ამ მომენტში საკმაოდ დიდი ზომის ძაღლი გამოვარდა და იმდენად მძიმე დაზიანება მიაყენა ბავშვს, რომ როდესაც ავადმყოფოში მივიყვანე, თავად ექიმიც კი გაუცებული დარჩა, რომ ფაქტიურად გადარჩენილები ხართ. მოქალაქეებისგან არის დაკვეთა, რომ ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე მეტი ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას ცხოველთა მონიტორინგის
და პოპულაციის კონტროლის მიმართულებით. თუმცა, აუცილებლად უნდა ითქვას ის ფაქტი, რომ რა ძალიანაც არ უნდა გვინდოდეს ადგილობრივი ხელისუფლებისგან ასეთი ქმედითი ნაბიჯები, ადგილობრივი ხელისუფლება შემიძლია თქვა, რომ არის უცოდველი ამ ამბავში, იმიტომ რომ ცენტრალური ხელისუფლების დონეზე საკანონმდებლო რეგულაციები ფაქტიურად არ აგვაქვს. იუსაფარი ცხოველის მოვლა პატრონობაზე კანონი პასუხისმგებლობას არ ანიჭებს არც მოქალაქეს და არც მუნიციპალურ სააგენტოს. შესაბამისად, დაკბენილი ადამიანების ბედზე პასუხისმგებლობა არავის ეკისრება. მიუსაფარი შინაური ცხოველების მართვის შიდა ქართლის ინტერმუნიციპალური სააგენტო ქუჩიდან აყვანილი ცხოველის მხოლოდ სტერილიზაცია, კასტრაციასა და ცოფზე დამუშავებას ახდენს. რაც შეეხება აგრესიულ ძაღლს, მას სააგენტოში მხოლოდ რამდენიმე დღეს აჩერებენ და ის შემდეგ ისევ ქუჩაში ხვდება. სააგენტოს მთავარი დანიშნულება ეს არის, რომ ეს დაკბენა რა ძაღლისგანაც მოხდება, ჩვენ ათდღიანი ვადა უნდა დავაკვირდეთ და შემდგომში სააგენტო გადაწყვეტს, ანუ ის იმ ლოკაციაზე დაუბრუნდება თუ სხვა ლოკაციაზე. გააჩნია რა ტიპის დაკბენა ხდება. როგორ ფიქრობთ, ძალიან ბევრი ამცირებს ქუჩაში მიუსაფარი ძაღლების რაოდენობას? რა შეამცირებს და ზუსტად ის რეგულაცია, სავალდებულო შინაური ცხოველის სავალდებულო დაჩიპვა რომ მოხდება და იმის აღსრულება და საჯარიმო სანქციის გამკაცრება. ეს უკვე ახალ რაოდენობას მინიმუმამდე და შეამცირებს. Ну, იდეაში ეგ არის, კანონ სხვა ევროპულმა ქვეყნებმა ყველა მესე მოაგვარა ეს საკითხი. კანონ პროექტი უკვე მზადაა და მისი ამოქმედების შემდეგ ძაღლების ყოლისა და გამრავლების საკითხები მკაცრად გაკონტროლდება მუნიციპალიტეტებშიც. ამ კანონ პროექტით მუნიციპალიტეტებს უკვე მოუწევთ შექმნან თავშესაფრები. გორის მსგავსი სააგენტო, სადაც ცხოველის კასტრაცია, სტერილიზაცია შესაძლებელი საქართველოში მხოლოდ სამია. თუმცა გორის მაგალითზეც ცხადია, მხოლოდ ეს პრობლემის მოგვარებას ვერ შველის. ამ პრობლემის ერთ მხარეს მიუსაფარი ცხოველების ბედია, მეორე მხარეს კი არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღე ორ ცხოვრებაში შეწუხებულები არიან ქუჩაში მიუსაფარი ძაღლების არსებობით. არის ძალიან ბევრი საუბარი, არის ძალიან ბევრი ორგანიზაცია, ძალიან ბევრი ენთუზიასტი, როგორც ოფიციოზიდან, ასევე არაოფიციოზიდან, ძაღლები ქუჩაში მაინც არიან. საბოლოო ჯამში ხდება ასეთი მომენტი, რომელიც გვახსენებს ერთ საინტერესო წიგს პრინცი და მათხოვარი, სადაც უფლისწულის როლში აღმოჩენილი ტონკენტი გაოცებული კითხულობს: ნუ თუ თქვენ ამტკიცებთ სერ, რომ ინგლისის კანონი ეშმაკს აძლევს უპირატესობას, აი ჩვეულებრივ მოქალაქეს უკვე ნელ-ნელა რჩება შთაბეჭდილება იმისა, რომ ჩვენი კანონმდებლობა რატომღაც ძაღლს ანიჭებს უპირატესობას და ნებისმიერ შემთხვევაში მოქალაქე, რომელსაც არ გააჩნია არანაირი თავდაცვის საშუალება, საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ალბათ ქუჩაში ნიანდერტალელებივით დიდი მსხვილი კეტებით შეიარაღებულებმა უნდა ვიაროთ. ფეხით მოსიარულეს ცხოველთა მოყვარულს თუ ადამიანს, ვისაც ძაღლის ეშინია, ერთი საერთო სურვილი აქვთ, რომ ქუჩაში არ იყვნენ მიუსაფარი ცხოველები. სურვილი საერთოა, მაგრამ პრობლემის გადაჭრის გზები ისევ სადაოა.